სამოქალაქო აქტივისტმა გიგამა ქარაშულმა რუსული ოკუპაციის გასაპროტესტებლად ფოთში მსვლელობა მოაწყო. მას ახალგაზრდული ორგანიზაციის რუსეთი გუმართევს თავისუფლებას წევრები შეუერთდნენ. როგორც გიგამა ქარაშულმა განაცხადა, მსვლელობა დამოუკიდებლობის მარში, რომელიც 9 აპრილს გორიდან დაიწყო, 26 მაის მესტიაში დასრულდება, სადაც რამდენიმე ასეულ ადამიანთან ერთად საქართველოს დროშას აღმართავს. ჩემი რიგით მეორე მსვლელობაა, ფეხით დავდივარ საქართველოს გარშემო, შარშან ენგურისხიძე ჩავედი, სახუმის დაცემიდან 25 წლის დავდი და წელს უკვე 9 აპრილს დავიწყე გორიდან მსვლელობა და ფოთი არის რიგით 24 ქალაქი, სადაც შემოდივარ. ჩემი მსვლელობის 27 დღეს. ვფიქრობ, რომ ფოთი არის ძალიან მნიშვნელოვანი კერა, აქედან მუდმივად მოდიოდა ხოლმე ძალიან კარგი იმპულსები და მით უმეტეს ახლა როცა გავიგე, რომ არიან სკოლის მოსწავლეები, ბავშვები, რომლებმაც თავიანთივე ინიციატივით დააფუძნეს ახალგაზრდული ორგანიზაცია რუსეთი გვართმევს თავისუფლებას და ძალიან მიხარია, რომ ამას აქშივე იწყებენ ოკუპაციის თემაზე ფიქრს და ზრუნვას. ჩემი მიზანი არის ის, რომ მომავალ თაობას შევახსენოთ და არ დავავიწყოთ ის, რომ სამაჩაბლო და აფხაზეთი საქართველოა. მე ჩემი მსვლელობის ფარგლებში რამდენიმე 1000 ადამიანს შევხვდი, ყველა ქალაქში ახალგაზრდებთან მაქვს შეხვედრა და საუბრობთ ამ თემაზე, მინდა რომ ამ თემამ იცოცხლოს, იმიტომ რომ ხელისუფლება სამწუხაროდ ვერ ახერხებს ამ თემის მოგვარებას. მესმის, რომ ეს არ არის მარტივი პრობლემა, მესმის, რომ ეს არ არის ერთ და ორ დღეში მოსაგვარებელი, თუმცა ამ ძიმე და ჩვენი ქვეყნისთვის უმნიშვნელოვანეს საკითხზე მუდმივი მუშაობაა საჭირო და განსაკუთრებით მაშინ, როცა ხელისუფლება ვერ არის მოწოდების სიმაღლეზე, სამოქალაქო სექტორი, განსაკუთრებით ახალგაზრდები უნდა იყვნენ მაქსიმალურად აქტიურები და ჩემი მიზანიც, როგორც ერთი ახალგაზრდა სამოქალაქო აქტივისტის, არის ის, რომ მაქსიმალურად მეტ ადამიანს შევახსენო, რომ რუსეთი ოკუპანტია და ის, რომ სანამ ერთი ადამიანიც კი იბრძვის ამ თემის გასაცოცხლებლად, სანამ ერთი ადამიანიც კი არის ცოცხალი, ვინც იბრძოლებს დამოუკიდებლობისთვის, იბრძოლებს სამაჩაბლოს და აფხაზეთის დასაბრუნებლად, მანამდე ეს ომი წაგებული არ არის. მოძრაობა რუსეთი გვართმევს თავისუფლებას მხარი დაუჭირა გიგა მაქარაშვილის მიერ ინიცირებულ პროექტს. არ გაჩერდა გიგა, არ გაჩერდა საქართველო. დღეს გადაწყვიტეთ, რომ გიგა სასათქოდ გამოუცხადოთ სოლიდარობა და ჩვენ შეხვდეთ მას და მშვიდობა მოვაწყოთ კოშკი, ფოთის კოშკიდან აღმშენებლის ქუჩამდე. ეს იქნება ჩვენი ერთგვარი სოლიდარობა მის მიმართ. დიდი იმედი გვაქვს, რომ გიგას ესეთი მშვიდობა გამოიღებს უდიდეს შედეგს. წარმატებები გიგას და წარმატებები მოძრაობა რუსეთი გვართმევს თავისუფლებას, რომელიც აჯამებს წელს სწორედ ამ პერფორმანსით, რომელსაც დღეს გიგა სთან ერთად წარმოგიდგენს თქვენ. შეგახსენებთ, რომ სამოქალაქო აქტივისტმა გიგა მაქარაშვილმა აქცია მსვლელობა პირველად 2018 წელს მოაწყო. მან რუსი აგრესორის წინააღმდეგ აქცია თბილისიდან დაიწყო და 13 დღეში სოხუმის დაცემის დღეს ენგურის ხიდთან დაასრულა.